Otarvit, Tschramet, istoriul Gamar Djubarakpshim, Borgalos Neba Europei Sexieris, Monatile Italia, Zbatum Shumas Pinzeles, da Tschrakulia neupirate sobit Mauges. Cenepsi Italia le-a bistina de Gakham de Chatarebuli, Otrișe Hodridan, Otrivec Agebuli Konda, Cesabamiset, Amșe Hodras, Principul Mișnaluba Konda. Cușineli Gamar Djubit, Cakartul Sarak, Bunagrebma, Epsieris Turnirze, Cesasrula Tudide Sinabidži Gadatga. Istoriul Mač, Sestrebodnen, Kornis, Prezident, Idea sa Parlamentul Umraule Sobis, Lideri. Cehodris Dasrule Bishemdeg, Morak Bebistui, Sarmate Bismisalo, Catisni, Mudan Zegawidne. Tamași, Cepasebebi, Sekno, Demoțiuri. Cerki de Angela, cerki de Verui Azrev, ta uhmes Mardova Sufti, ușemat cu vas, omeb smovidne, da gua pases, ta cengue de tigne, otmocut, didi Mardova. Tamași mă uiget, ai un sasa uli atmosferă, tu teli tamași gama doba și ertița amigul se mat chivari, arga cere buada, za didi Mardova, ime di macro, gol, sunt cu idei sikneba, didi arma te vezi pirulina bici. Sunt cu idei arma copnis, zalian bednieri, varda, Teli să cartulul asetibedniere. Zicharule a da, Cartola bizervacație, nici gupi, calac salonic și ertert restaurant și K-pop, da, dat sebule bidean gamusul și emdec isni, ertmanet spizicurat, pirda pir cucea și gaustorne. Situația izgan muhtua, berzen ma mama șulma, sadar izgamut, berznuli medii snobit. Cartola bma, odsta ciud metizelis mama cacida, misi șuili sasticat semis. Să ce rugah de ertert idașe obuli salad în copa și gadagoane. Da, Klaus Saberznetti, Kalaki Saloniki, da, Sisliani Garčeva, Tumca, Sakartos Mukala, Kamšem, Tchovaši, Dazara, Lebuli, Adgelo, Brui, Medija, Itrobine, Barom, Kartos, Gatehili, Botli, Čeire, Lebuli, Alžireli, Mama, Kaci, Daes, Hataus, Dazara, Lebuli, Stau, Sareši, Ursadek, Iserzem, Dzime, Dazien, Bebe, Mijakene, Daše, Buli, Savad, Mukbaši, Gada, Ioanes, Damne, Šaves, Policija, Amdrom, De Edzeps, Ragahta, Dapiris, Pirebis, Mizezi, Detale, Bilt, Snopi. Sami apetkebis hma gaisma gamtenises Kharkovshi rusuli raketa khalakis tsentralur natsilshi 6 sartulian satskhorebel korpus mokhta. Sheneba natsilobriv ganadgurebulia, mashvelebma nangrebidan erti mokhutsi khalis amoqvanas shezles. Apetkebebi iqo Mikolaevsa da Sumis olkshi tsngrevisa da dashaobulebis shesakheb informatsia ar vtseldeba. Rusma samkhedroebma ch'urobi Bakhmutis mimartulebitats gaisroles, ramats khanzeris gachena gamoitsvia damtsoria 7 kerzo sakhli. Ucrainișii erau măzaleți, maruseți artilerii brigadei Sametauro punct de artres Khersonisok și ucrainul Genștabis informații. Ocupantele m-am nișnolvani tehnicuri zarele mires, măcluli au urmăcăm de rusii mebzaleți. Ucrainișii goșin de acupul cartul mebzol samșebloșii savarau dot cu iris bolos ciamu asuneben. Sa cartulul saelcio sa ciro procedurăps xuali de anițreps. Apozitii din Deonilic Aha Gogol, Ucraina și ocupantă bistine Ahmdek Sabrzolola, domis Dacca Bispirul, Ive Drepșit, Avita, Carcelebul informației, Tis Luganski, Sokši, Sopel, Tashkoko, Vastani, Brzoda, Romeli, Certert, Olazer, Tu, Sabrzolom, Imartule, Batmiicneva. Ucraina și Titkmis, Hut, Tuianom, Sukwe, Čudmeti, Cartuali, Mebzoli, Šedzir. Rigare șeșhdomis danishnamde opoziției naceli consultațiepsi chartvaze klav uarsambob sam damokidebulebidan gamomdinara isni dges parlamentshi sasamartlo reformis sakitxze samushao jgupis shekhvedras ar daesrebian da shida consultațieps gamartaven khelisuflebis oponentebi ghia datsxadeben rom kartuli otsneba mushaobis imitatsiis shekhna tsdilobs da farshi isni monatsileobas ar miigeben kolegebisgan ganskhovebuli pozitsia akt girts mokhalakhebsa da Georgi Gakharias partias Uki ikneba konkretuli sakme gaketebuli me gulisxoms ras anu pirveli ekh es aris sakonstitucio tsvlileba tuki miigres da gadaqvites rom aghnishnuli tsvlileba ganakhortsiaon da meore da mesam rosmenit miigon chven raga tma unda chavertvebit sakmeshi parlamentshi miwalt khars dauchet am qelapers magram manamde es ganvatsxadet rom imitatsiebshi rom vitom rame ketdeba Slav, show-ul, ce monacilobas, armii, vire. Ținem duleși, ca culoțe, bas, informat, cum e în gegmișa, sule, bistuis,
ar ჭირდება თქვა ოპოზიციის მონაწილეობა, არასდროს არ ყოფილა შემთხვევა რომ ოპოზიციას უსმენენ და იყოს ეს პროცესი ჩვენ არ უშვით დღეს. Ჩვენ რო ვიყო ჩართულები და დობა კონდეს პროცესის, გვაქვს მარტივი შეთავაზება რომ მოვიწვიოთ რიგარეში სხვა დავალდებულებებიც აქვს წინა დარჩენილი საკონსტიტუციო ცვლილების სახით მივიღოთ როგორც ტესტი და ამის შემდეგ შევამოწმოთ გავაგრძელოთ მუშაობას ამ პროცესებზე. Ჩვენ გჯერა იმის რომ განსაკუთრებული სიტუაციები ადამიანებს ხანდახან ბიძგებს განსაკუთრებულად მოიქცენ. Და შეიძლება იყოს იმის პოტენციალი რომ ქართულმა უცნებმა მართლა რაღაც რაღაც ცვლილებები გაატაროს ისეთი რომელიც სტრუქტურული იქნება, სისტემური იქნება. Ამ პროცესს ჩავერთვებით თქვენი წილი რა გააკეთეთ ოპოზიციას რო კითხავენ. ოპოზიციას რამე უნდა ქონდეს სათქმელი ჩვენი ევროპელი მეგობრებისთვის. Და თუ ეს სათქმელი იქნება რომ მე ჩემი გეგმა დავწერე არავის სხვის გეგმაში მონაწილეობა არ მივიღებ. Ამას პლუსად არავინ არ ჩაგვითვლის, ამას არ ჩაგვითვლის დეპოლარიზაციის დამთავრებად. Სასამართლო რეფორმის საკითხზე სამუშაო ჯგუფი დღეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ფორმატში აპირებს შეკრებას. Ხდომაზე უნდა შეფასდეს ამ სფეროში გატარებული რეფორმები, კანონმდებლები შეჯერდებიან შემდგომ ნაბიჯებთან დაკავშირებით. უმრავლესობაში ამტკიცებენ, რომ 12 პუნქტიანი გეგმის შესასრულებლად ისინი ერთი დღის დაკარგვასაც არაპირებენ და დარწმუნებული არიან, რომ საშემოდგომო სესია კონკრეტული საკითხების შესასრულებლად სავსებით საკმარისი იქნება. Აქცენტი ოპოზიციის ჩართულობის მნიშვნელობაზეც კეთდება. Საკითხთა კომიტეტის ასე ვთქვათ ფორმატში არის უკვე შექმნილი შესაბამისი სამუშაო ჯგუფი სასამართლო რეფორმის საკითხებთან დაკავშირებით, რომლის ფარგლებშიც ქართულმა უცნებამ, ასე ვთქვათ, ჩვენ უმრავლესობამ წარვადგინეთ უკვე ჩვენი დასკვნა. მხოლოდ ერთი დოკუმენტი იქნა ოპოზიციის მხრიდან წარმოდგენილი, რეკომენდაციების შესრულების ასე ვთქვათ ტემპი იქნება ისეთი, რომელიც დეკემბერში დარწმუნებული ვარ ჩვენ, რომ გამოიწოს შესაბამისი სტატუსის მინიჭებას. იურიდიული კომიტეტი აქტიურად მუშაობს. Სამუშაო ჯგუფების სხვადასხვა მიმართულებით იქმნება ოპოზიციის ჩართულობა ევროკავშირის 12 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებულ პროცესებში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან დეპოლარიზაცია არის ნომერი პირველი პუნქტი ამ 12 საკითხთა შორის. Რას ფიქრობს მიხელ სააკაშვილი ევროკავშირის ერთ-ერთ მთავარ რეკომენდაციაზე დეპოლარიზაციის შესახებ? Ამ და სხვა აქტუალურ კითხვებზე პასუხების მისაღებად იაგო ხუჩია დღეს კლინიკა ვივა მედიში მიდის. კირჩეს ერთ-ერთი ლიდერი თვლის, რომ ნაციონალური მოძრაობის რიტორიკა ამ თემებზე გაუგებარია და სურს პასუხები უშუალოდ ყოფილი პრეზიდენტისგან მიიღოს. Მასთან ვაპირებ შესვლას იმასთან დაკავშირებით, რომ გავიგო რა არის ბატონი მიხელ სააკაშვილის ინტერესი. Და ნაცმოძრაობიდან სხვადასხვანაირი პასუხები მესმის ჩემს სხვადასხვა შეკითხვებზე და მაინტერესებს მიხელ სააკაშვილის აზრი. როგორ წარმოუდგენია მას დეპოლარიზაციის შესრულება იმ მოთხოვნის ევროპელების, რომელიც უნდა გახდეს საფუძველი ჩვენზე დადებითი პასუხის გაცემის, ესე რომ ვთქვათ. პირველი ეს და ასე მაინტერესებს ყველა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს როგორ უყურებს და როგორ წარმოუდგენია მომავალი. Savraudot კიდევ ერთხელ გადაიდება მიხელ სააკაშვილის პროცესი. Საქალაქო სასამართლოს დღის წესრიგით ყოფილი პრეზიდენტის საქმის განხილვა რამდენიმე საათში უნდა დაიწყოს, თუმცა ადვოკატი ვარაუდობს, რომ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სხდომას ვერ დაესწრება. Საუბარია 9 მილიონი ლარის საბიუჯეტო თანხის გაფლანგვაზე. საქმეში მიხელ სააკაშვილთან ერთად ბრალდებულია საქართველოს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელი თეიმურაზ ჯანაშიაც. Am ჯერზე უკვე ასამართლებენ წარმომადგენლობით ხარჯების გაწევისთვის მათ შორის ბიჯეტების შეძენისთვის პროტოკოლის შესაბამისად. Ამჟამად უმყოფებით მტკიცებულებად გამოკვლევის ეტაპზე ვიკვლევთ დაცვის მხარის მიერ წარმოდგენილ მტკიცებულებებს. სააკაშვილს აქვს ყველა პროცესში მონაწილეობის უფლება, ხოლო კომის შესაძლებლობა მას არა აქვს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო პროცესი სავარაუდოდ გადაიდგა. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კურსდამთავრებულთა გამოშვების საძეიმო ღონისძიება შედგა. აისეტის საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამები ეკონომიკის მიმართულებით ერთადერთი საერთაშორისო აკრედიტებული პროგრამებია საქართველოში. ახალგაზრდებისთვის დიპლომების გადაცემის ცერემონიას თსოს რექტორთან ერთად ეროვნული ბანკის პრეზიდენტიც დაესწრო.
COVID-ის გამო მოხდა ცერემონიალების გაერთიანება, 150 ათამდე არის სტუდენტების რაოდენობა, დაწყვეტებული ვარ, ყოლა იქნება წარმატებული და შეუერთება იმ ICT-ლებს, რომლებიც უკვე მუშაობენ საქართველოს ეკონომიკის გაჯანსაღების მიმართულებით, საერთაშორისო პროგრამებში სწავლობენ უცხოეთში, ეს არის ძალიან სერიოზული პროგრამები, რომელთაც საქართველოს ჩარჩოში მიიღო საერთაშორისო აკრედიტაცია და ესეც აღსანიშნავია, გასაკვირველია, რომ ეს არის ის მიმართულებები, რომელსაც აქვს FIBA-ს აკრედიტაცია. 2021 და 2022 წელს 170-ზე მეტმა ბაკალავრმა და მაგისტრმა დატოვა ICT-ის კედლები და ფაქტურად შეუერთდა იმ ძლიერ გუნდს ეკონომიკური ანალიტიკოსების, რომელიც ICT-მა აი ამ ბოლო 16 წლის მანძილზე გამოუშვა და რომელიც ასე სჭირდება დღეს ქვეყანასაც, რეგიონსაც და ზოგადად პროფესიულ საზოგადოებას მთელს მსოფლიოში. ეს იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება, მე 9-მდე გემშვიდობებით დროებით.